დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ ყვავილები. თავდაპირველად ავიღებ HP ფანქარს და მოვხაზავ ყვავილის ფორმას. დღეს დავხატავ აკვარელებით. დაგჭირდებათ ერთი საშუალო და ერთი შედარებით ცოტა პატარა ფუნჯი უკვე დეტალებისთვის. თუ აკვარელები არ გაქვთ, შეგიძლიათ რა თქმა უნდა გუაში ან თქვენთვის სასურველი ნებისმიერი საღებავი გამოიყენოთ. ხატავთ ძალიან მარტივ ყვავილს, ლილიებს. ვიღებ საშუალოზე ცოტა დიდ ფუნჯს და დავიწყებ დაფერვას. როგორც იცით, აკვარელის პირველი ფენა არის ძალიან წყლიანი და გამჭვირვალე. შეგიძლიათ ადგილებში უბრალოდ ფურცელი დაასვალოთ და სხვადასხვა ფერები შეიყვანოთ შიგნით. მაგალითად, ამ წითელთან ერთად ადგილებში მე გავურევ სტაფილოს ფერს. პირველი ფენა დავფერე, ახლა დავიწყებ უფრო მუქი აქცენტების გაკეთებას. შუა გულში ოდნავ ლურჯსაც შევურევ ჩრდილისთვის. ახლა ცოტა მივაახლოვებ კადრს, რომ უფრო კარგად დაინახოთ.
ყვავილს ძალიან უხდება სხვადასხვა ფაქტურები, ასე რომ შეგიძლიათ სულ ადგილებში სხვადასხვა ფერები შეიყვანოთ, უბრალოდ ზოლები გაუკეთოთ და რა ვიცი, თქვენ თვითონ ცადეთ სხვადასხვა ექსპერიმენტები და შეიძლება ძალიან საინტერესო გამოგივიდეთ. აი მე მაგალითად ახლა ავიღებ ოდნავ იასამნის ფერს და ესეთ ლურჯ კანტებს დავარტყავ ადგილებში. ლილიებს ახასიათებს პატარა წერტილები. მე ამ წერტილების ეფექტს გავუკეთებ შხეფების დახმარებით. თქვენთვის ეს ეფექტი უკვე კარგად ნაცნობია, მაგრამ მაინც შეგახსენებთ. აიღეთ საშუალო ზომის ფუნჯი, კარგად დაასვალეთ საღებავში და ესეთი პატარა დარტყმითი მოძრაობებით დააშხეფეთ თქვენ ყვავილს. ეხლა ავიღებ თეთრ აკრილს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემ აკვარელს არ აქვს თეთრი ფერი. გამოვიყენებ თეთრ აკრილს და წვრილ ფუნჯს და გულში გავუკეთებ ესეთ თეთრ ზოლებს. ჩემი ყვავილი უკვე თითქმის დავხატე. თქვენ თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ ამ ფურცელზე კიდე რამდენიმე ესეთი ყვავილი დახატოთ და პატარა თაიგული გამოგივათ. და აუცილებლად გამომიგზავნეთ თქვენი ნამუშევრები ჩემ Facebook-ის და Instagram-ის გვერდზე. დააჭირეთ subscribe ხილაკს, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. ასევე თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ჩემ Instagram-ის და Facebook-ის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.